კონკურსი ევროპული თანამშრომლობის პროექტებისთვის. ეს არის პირველი კონკურსი, რომელიც ცხადდება ამ პროგრამის ფარგლებში. რას მოიცავს ეს მიმართულება და ვის შეუძლია მიიღოს მონაწილეობა? ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით ისევ, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან მიხარია, რომ ამაზე ვსაუბრობ დღეს. კონკურსი თანამშრომლობის პროექტები არის ევროკავშირის ყველაზე აქტიური კონკურსი ამ პროგრამის ფარგლებში. გულისხმობს ევროპულ თანამშრომლობას. რამოდენიმე სხვადასხვა ქვეყანამ ერთად უნდა განახორციელოს პროექტი. სიახლეებიც არის შედარებით წინა პროგრამასთან. ადრე იყო ორი კატეგორია, ეხლა გვაქვს სამი კატეგორია. პირველი კატეგორიის მცირე მასშტაბის თანამშრომლობის პროექტები, რაც გულისხმობს იმას, რომ მინიმუმ სამი ქვეყანა უნდა იყოს ჩართული, ანუ საქართველო პლუს ორი სხვადასხვა ქვეყანა. კარგი არის ის და ესეც სიახლეა, გაიზარდა. ეს სხვადასხვა ქვეყანა, ალბათ ევროპული პროგრამის წევრი ქვეყნები. არ არის საოცრები, რომ ევროკავშირის წევრი ქვეყნები იყვნენ. პროგრამის ყველა წევრი ქვეყანა უნდა იყოს. დღესდღეობით არის 51 ქვეყანა, თუმცა ესეც უნდა ვახსენო, დაიწყო ახალი პროგრამა 21-27 და ყველა არა ევროკავშირის წევრი ქვეყანა თავიდან უნდა გაწევრიანდეს, ანუ უნდა გავაფორმოთ გაწევრიანების ხელშეკრულება თავიდან. თუმცა ევროკავშირმა ძალიან კარგი ნაბიჯი გადადგა და მოგცა ასე ვთქვათ წინსწრები წევრობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ პროექტებზე მუშაობა და შევიტანოთ განაცხადები. ისმინოთ და მეთქვა, რომ სიახლე არის ის, რომ ევროკავშირი უფრო მეტი პროცენტით აფინანსებს პროექტებს, ანუ ადრე თუ იყო ბიუჯეტის გაზრდა, როგორც ვთქვით 50%. კი, ბიუჯეტი პროგრამის გაიზარდა 50%, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მეტყოლებს იმაზე, რომ ევროკავშირი ხვდება, რომ კულტურა არის ის სექტორი, სადაც ინვესტიცია საჭიროა, მნიშვნელოვანია. და გარდა ამ პროგრამის ბიუჯეტის გაზრდისა, ასევე კულტურის საკითხები დაემატა სხვა პროგრამებში. ჰორიზონტ ევროპაში, ერასმუს პლუსის გამოიყო საჭიროება და კულტურაზე დამატებითი მხარდაჭერა. თანამშრომლობის პროექტებში კონკრეტულად ამ წლის ბიუჯეტი არის 60 მილიონი ევრო, რაც გულისხმობს იმას, რომ საკმაოდ ბევრი პროექტი დაფინანსდება. არის სამი კატეგორია: მცირე, სამი ქვეყანა, საშუალო უნდა იყოს 5 ქვეყანა და მსხვილი მასშტაბის უნდა იყოს 10 ქვეყანა. ბიუჯეტები განსხვავდება, ანუ 200,000 არის მაქსიმუმ, რაც შეგვიძლია მოვითხოვოთ მცირე მასშტაბის პროექტებისთვის, 1 მილიონი საშუალო მასშტაბის პროექტებისთვის და 2 მილიონი. რა სახის შეიძლება იყოს ეს პროექტები, რომელიც ნებისმიერი, შეიძლება იყოს ფესტივალი ერთობლივი, შეიძლება იყოს ბიენალე, გამოფენა, კვლევითი პროექტი. გამოიკვეთა რამოდენიმე პრიორიტეტული დარგი ევროკავშირისთვის. ეს არის მუსიკა, არქიტექტურა, ლიტერატურა, საგამომცემლო სექტორი კონკრეტულად და კულტურული მემკვიდრეობა. ანუ შეიძლება იყოს ტრენინგები ახალგაზრდა მუსიკოსებისთვის, დამწყები მუსიკოსებისთვის. არ არის საოცრები, რომ აი ახალგაზრდა წლოვანებით იყოს, ან დამწყევ შეიძლება იყოს ახალ ბეტა. და აქვე ვუთხრათ მაყურებელს, რომ თქვენ დაეხმარებით სპეციალური აპლიკაციის შესაძლებლად. აი ჩვენი როლი, ჩვენი ფუნქცია არის არა მარტო პროგრამის შესახებ ინფორმაციის გავრცელება, არამედ ვეხმარებით როგორც პარტნიორების მოძიებაშიც, ასევე მერე უკვე განაცხადის შევსებაში, აპლიკაციის ფორმის შევსებაში, ტექნიკურ საკითხებშიც, იმიტომ რომ ხელოვანი ადამიანი არ არის ის ადამიანი, რომელიც უნდა ერკვეოდეს ბიუჯეტირებაში და ამ სტატისტიკაში და ყველაფერში. ჩვენ ამაში მხარდაჭერას უჭერთ. აუცილებლად უნდა გკითხოთ, რომ მოვასწროთ, ძალიან ბევრი კონკურსია, დაახლოებით 7 კონკურსი არის გამოცხადებული ამ პროგრამის ფარგლებში, ამიტომ აუცილებლად უნდა მოვასწროთ დარეჩენებზე საუბარიც. ლიტერატურული თარგმანებისთვის არის ერთ-ერთი კონკურსი, რაც ასევე ძალიან საინტერესო კონკურსია, ძალიან მნიშვნელოვანი კონკურსი არის. ეს არის გამონაკლისი კულტურის ქვეპროგრამაში. აქ არ არის საუცილებლო, რომ სხვადასხვა ქვეყნებთან ერთად ვითანამშრომლოთ. გამომცელობა შეუძლია შეიტანოს პროექტი განსახილველად. მინიმუმ 3 წიგნი უნდა ითარგმნოს, 3-დან 10 წიგნამდე უნდა ითარგმნოს ან ქართულ ენაზე, ან ქართულიენიდან ევროპულ ენაზე. და პრიორიტეტი არის პატარა ენებიდან, უფრო ნაკლებად ცნობილი და გავრცელებული ენებიდან თარგმნა ინგლისურ, ფრანგულ, გერმანულ, ესპანურ და იტალიურ ენებზე. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი თანამედროვე ლიტერატურა შეიძლება ითარგმნოს ბევრ სხვადასხვა ენებზე და მეორე მხრივ თანამედროვე ევროპული ლიტერატურა შემოვა საქართველოს და ამით გამდირდება ჩვენი სალიტერატურო ფონდი, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ასევე აუცილებლად უნდა კითხოთ მედია ქვეპროგრამაზე, რომელიც ამ კონკურსების ერთგვარად მეორე ნაწილია. რა მოიაზრება? მედიაში გულისხმობა აუდიოვიზუალური სექტორი, აუდიოვიზუალური კინოწარმოება, ანიმაცია, ვიდეო თამაშებიც არის აქ. ჩვენ გვაქვს ნაწილობრივ წევრობა მედია ქვეპროგრამაში. ეს გულისხმობს იმას, რომ არ გვაქვს პირდაპირ სტომა ყველა კონკურსზე. ანუ იქ არის კონკურსები როგორც კოპროდუქციებზე, ასე კინოწარმოებაზე და ასე შემდეგ. ჩვენ ასეთი პირდაპირ სტომა, ანუ სადაც საქართველოსდან აპლიკანტები შეიძლება განაცხადები წარადგინონ, არის აუდიტორიის განვითარებაზე. ანუ აქ კინოფესტივალები, კინობაზრები, მედია განათლება, კინო განათლება და მედია ტრენინგები. მედია ტრენინგებზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ძალიან საინტერესო. ანუ შემოქმედებითი ევროპა აფინანსებს 600-მდე მედია ტრენინგს, სადაც უკვე ფიზიკურ პირ
მენეჯერებს, პროფესიონალებს, რეჟისორებს, პროდიუსერებს. შეუძლიათ შეიტანონ განაცხადები, მიიღონ განათლება, ასე ვთქვათ, ტრენინგი, ამაღონ თავიანთი კვალიფიკაცია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შევიდნენ ამ ევროპულ ქსელში და დაიწყონ თავიანთი პროექტების გამეთარება. სხვადასხვა კოპროდიუსერების მოძიებით ან თანამშრომლობის გაძლიერებით და მერე უკვე იმუშავონ თავიანთი პროექტების გამეთარებაზე. დიახ. დიდი შესაძლებლობა არა მარტო საქართველოსთვის, არამედ თვითონ ევროკავშირისთვისაც, რადგან კულტურის სფერო ერთგვარად დაპაუზდა პანდემიის დროს და ეს პანდემიის შემდგომი აქტივობა. ესეც მინდა ვახსენო, პანდემია იყო ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც ევროკავშირმა ნახა, რომ ნამდვილად საჭირო პარეს, იმიტომ რომ ყველანი სახში რა ვიყავით გამოკეტლები, ერთადერთი რა გზა გქონდა ხო, ფილმებს უყურებდით, მუსიკას უსმენდით და ვკითხულობთ. ანუ შესაბამისად ჩანს, რომ კულტურა არის ჩვენი ცხოვრების აუცილებელი ნაწილი, როგორც აი, ჰაერივით გვჭირდება. განაცხადების შეტანის ვადები სხვადასხვა არის თითოეულ კონკურსზე, ამიტომ ასე ვერ ვილაპარაკებთ, მაგრამ მაყურებელს რომ შევახსენოთ, სად უნდა შევიდნენ, რომ ამომწურავი ინფორმაცია მიიღონ, რომელ ვებგვერდზე, რადგან ესე 5 წუთში რა თქმა უნდა ვერ მოვასწარით. ჩვენ ვებგვერდზე არის ქართულ ენაზე ინფორმაცია, creativeweb.lg, ჩვენს Facebook გვერდზე ყოველთვის ვდებთ ინფორმაციას, არა მარტო ჩვენი კონკურსების, პროგრამის კონკურსების, დამატებით ტრენინგებზე, სხვადასხვა კონკურსებზე და ყოველთვის ყოველას ვრჩევთ თვალყური ადევნონ ჩვენს სოციალურ გვერდს, Facebook გვერდზე საკმაოდ აქტიურები ვარ და თვითონ ევროკავშირის ვებგვერდსაც, იმიტომ რომ განაცხადის წარდგენა ხდება აბსოლუტურად ონლაინ რეჟიმში. შესაბამისად, ყოველას აქვს იმის უფლება და შესაძლებლობა, რომ შევიდეს ვებგვერდზე, შეიტანოს განაცხადი და გააგზავნოს. დაახლოებით პრაქტიკის მიხედვით რამდენი ხანი ჭირდება ხოლმე განაცხადების განხილვას და შემდეგ უკვე პასუხი. საკმაოდ დიხანძლები პერიოდი არის, მინიმუმ 6 თვე ჭირდება განაცხადების განხილვას. ამიტომ რჩევა არის, რომ პროექტის დაგეგმარების დაწყებიდან, აი სადღაც 1 წლის შემდეგ შეიძლება დაიწყოთ აქტივობები. დიახ.